მასთ ქერიზე განცხადება მიხელ სააკაშვილმაც გააკეთა და აღნიშნა, რომ ხალხის არჩევანი მაქსიმალურად გააზრებული და ინფორმირებული უნდა იყოს. საქართველოს პრეზიდენტმა მასთ ქერის საკანონმდებლო ინიციატივაზე გუბერნატორებთან შეხვედრისას ისაუბრა. ყველა სახის ინფორმაციის ხელმისაწვდომობა უმნიშვნელოვანესია საზოგადოებრივი ინტერესისთვის, განაცხადა მიხელ სააკაშვილმა. წინა საარჩევნო პერიოდში ჩვენი მოქალაქეების ყველა სახის ინფორმაციის ხელმისაწვდომობა უმნიშვნელოვანესი საზოგადოებრივი ინტერესია. ეს საკანონმდებლო ინიციატივა თანაბრად იკავებს ადგილს მსოფლიოს ყველაზე პროგრესულ და განვითარებულ მეთოდებს შორის, რომელთა მიზანია ამორჩევლის მედიაზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. ეს არის ქართული დემოკრატიის სიმტკიცისა და ჩვენი სახელმწიფოების უყიობის მორიგი თვალსაჩინო ნიშანი. მე ამაყივარ იმით, რომ ჩვენ ერთად ავაშენეთ სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელსაც შესწევთ ძალა რეაგირება მოახდინოთ დიდ გამოწვევაზე. სისტემის კიდევ მეტი გახსნით, მისი უფრო მეტად ჩაკეტვის ნაცვლად, როგორც ამას შეიძლება ვხედავთ ჩვენ სამეზობლოში. შეტევას ჩვენ დემოკრატიაზე, და ეს არის შეტევა ჩვენ დემოკრატიაზე, რაც ხორციელდება ეჯგარეში. ქართული სახელმწიფო უპასუხებს დემოკრატიის გაძლიერებით და არა მისი შეზღუდვით.